გამომცემელი ზვიად კვარაცხელია არის ერთ-ერთი ხელმომწერი ამ წერილისა. მოგესალმებით, ის ახლა ჩვენი სტუდიის სტუმარია. ზვიად, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მოკლედ ჩვენს მაყურებელს წულუკიანის რეპრესიის ხელი ნაწილობრივ თქვენ შეგეხოთ ლიტერატურას გულისხმობ, როცა ლიტერატურული ფესტივალის წინააღმდეგ გაილაშქრა მინისტრმა. მას შემდეგ ნახეთ, რომ მისი სამიზნე მუზეუმები არაერთი კულტურული მიმართულება იყო, კულტურის არაერთი მიმართულება იყო. ამჯერად კინოცენტრი, სადაც მიიყვანა ისევ სასჯელ აღსრულების უწყებიდან, დახურული უწყებიდან დირექტორი და მისი კარი სხვათა შორის ისევ დახურულია, თანამშრომლებს არ ხვდება. თქვენი პროტესტი, ასე ვთქვათ, თქვენი სოლიდარობის მთავარი, ასე ვთქვათ, მოტივაცია რა არის, რას ხედავთ ამ პროცესებში საგანგაშოს? ეს არის მიზანმიმართული კამპანია, რომელსაც პირადად ხელმძღვანელობს კულტურის მინისტრი წულუკიანი და ამ კამპანიის მიზანია, რომ სრულად დაიმორჩილოს და გააკონტროლოს ტოტალურად სახელოვნებო სფერო, მუზეუმები, სამწერლო სფერო. ერთი სიტყვით, თავისუფალი სიტყვა გააქროს, განსხვავებული შეხედულება გააქროს ამ სივრცეებიდან. თავარი ჩანაფიქრი ესაა. რა თქმა უნდა, ჩვენ გამოგვიცდია ეს ყველაფერი, თქვენ გაიხსენეთ კონკურსი ლიტერა, როდესაც ქართულმა მწერლებმა და გამომცემლებმა მინისტრ წულუკიანს ძალიან მწარე პასუხი დაუბრუნეს. და მე ვფიქრობ, ამ შემთხვევაშიც გამოსავალი არის ერთიანობაში. თუ ჩვენ ერთად ვიდგებით, თუ ჩვენ სოლიდარულები ვიქნებით ერთმანეთის მიმართ და თუ მინისტრი წულუკიანი და მისი ყურმოჭრილი ჯაბრაილები ვერ გაატარებენ ამ სფეროში გათიშე და იბატონეს პოლიტიკას, მაგ შემთხვევაში ჩვენ მოვახერხებთ, რომ გადავარჩინოთ ის თავისუფალი კუნძულები, რომელიც დღეს არსებობს საქართველოში და რომლის დამსახურებაცა ლიტერატურის, წიგნის გამოცემის საქმის, ხელოვნების სხვადასხვა დარგის, სამუზეუმო სფეროს წარმატება. იმიტომ რომ ყველაფრის თავი და თავი ქვაკუთხედი არის დამოუკიდებლობა, თავისუფალი სიტყვა და არა მინისტრის და მისი ხელქვეითების მიერ გაკონტროლებული. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამაში უნდა ვიყოთ ერთიანები და უნდა მოთმინებით და ნებისყოფით აღვიჭურვოთ, რადგანაც ეს პროცესი გაგრძელდება, ეს პროცესი ხანგრძლივია. ჩვენ სულ თქვა უნდა გვეყოს იმისთვის, რომ ერთმანეთს დიდხანს დაუდგეთ გვერდით, არ დავიღალოთ ამ ბრძოლაში. მიუხედავად იმისა, რომ იქნება და არის ნიჰილიზმი რაღაც ფორმით, არის მუქარა, არის სხვადასხვა სახის დისკრედიტაციის კამპანია, მთელი პროპაგანდისტული საშუალებები არიან ჩაბმული იმისათვის, რომ კონკრეტული ადამიანები თუ ინსტიტუციები გააშავონ. და ჩვენ ამ ყველაფერს ვხედავთ და ჩვენ ამის წინაშე არ უნდა დავიხიოთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი პროპაგანდისტული არქის თანამშრომელი აგერ უკვე პირდაპირ კინოცენტრში იქნა მივლინებული, ძალიან სამარცხვინო არსება, რომელიც ცდილობს, რომ პროფესიონალებისგან გაწმინდოს მთელი ეს სივრცე. ხო, სხვადასხვა ხშირად გვეუბნებიან მეორე მხრიდან, რომ ის პროფესიონალია ამ მიმართულებით. პროფესიონალიზმი გამორიცხავს მონობას. მე ვფიქრობ, ამაში უნდა შევთანხმდეთ, ამაზე უნდა შევთანხმდეთ. და ძალიან კარგად იცით, რომ ლიტერატურის სფეროშიც იყო ამის მცდელობა, რომ ODR-ები მოვლენებულიყვნენ და მათ გაეკონტროლებინათ ესა თუ ის კონკურსი, ფესტივალი თუ ასე შემდეგ. ჩვენ უნდა შევპირდეთ მინისტრ წულუკიანს, რომ ეს სურვილი და ეს რაღაც წადილი მისი არ შესრულდება, რადგანაც არ უნდა დავუშვათ, რომ ჩვენი სფერო თავისუფალი ლიტერატურული თუ სახელოვნებო პროცესი გაიხლიჩოს. ჩვენ უნდა ვიყოთ ერთსულოვანი ამ პროცესში. ხო, აი სულ რამდენიმე წუთის წინ ზვიად ფეისბუქზე ძალიან ვრცელი პოსტი გამოაქვეყნა ლანა გოგობერიძემ და მან თქვა, რომ კინოს ჰაერივით სჭირდება დამოუკიდებლობა და თავისუფლება, ამ ორი კომპონენტის გარეშე ხელოვნება ვერ იარსებებს, ეს აქსიომა. ძალიან ვრცელია მისი პოსტი, იხსენებს საბჭოთა ცენზურას და პარალელებს ავლებს. გაიცნობ ალბათ დაინტერესებული მაყურებელი ვრცლად ამ შინაარს. ზვიად, რატომ კინო, მას ძალიან დიდი აუდიტორია აქვს, ბუნებრივია
ცნობილია ლიტერატურა, მუზეუმი, ის მიმართულებები, რომელიც ცენზურის გატარებისთვის გამოიყენა წულუკიანმა, გარკვეულ იდეას ისახავდა მიზნად. კინო არის მართლაც ძალიან ფართო აუდიტორიებისთვის გათვლილი სფერო. რისი ჩვენება სურთ, რას უნდა გვაყურებინონ კინოში, რამ გამოიწვია ეს დამოკიდებულება წულუკიანის მხრიდან ამ შემთხვევაში? კინოს, ლიტერატურას და ხელოვნებას ჩვენ კარგად ვიცით, რომ აქვს როგორც ადგილობრივი ჩვენი ქვეყნის ფარგლებში და თვალსაზრისით რეზონანსი, ასევე საერთაშორისო რეზონანსი. საბოლოო მიზანი ამ კამპანიისა არის, რომ საქართველო რუსეთის პროვინციად ჩამოყალიბდეს, საიდანაც რამე განსხვავებული აზრის და შეხედულების მსგავსიც კი არ გამოვა და მსგავსსაც კი ვერავინ ვერ წარმოთქვამს, იმიტომ რომ ჩვენ გაგვიგია, წაგვიკითხავს და ბევრ ადამიანს, ამ ქვეყნის ბევრ მოქალაქეს ახსოვს ქვეყანა, რომელიც იყო საბჭოთა კავშირის ნაწილი, საიდანაც, რა თქმა უნდა, გაუკონტროლებლად ძალიან რთულად და ძნელად გაისმოდა ხოლმე სიტყვა. დღეს თანამედროვე ქართველი ხელოვანები, კინორეჟისორები, თეატრის რეჟისორები, მწერლები, გამომცემლები, მუსიკოსები ძალიან თამამად ამბობენ სიტყვას. მათ პერსონაჟებს იცნობენ როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ, და ეს ყველაფერი ხდება ცენზურის გარეშე. ეს არის ცენზურის მცდელობა, რომ დაბრუნდეს ეგრეთ წოდებული მთავლიტი, სადაც კულტურის მინისტრი და ჩინოვნიკები, უბადრუკი ჩინოვნიკები გააკონტროლებენ თავისუფალი ხელოვანის ნებას, გააკონტროლებენ თუ რა გამოქვეყნდეს, რას გადაიღებენ, რაზე გასცენ ნებართვა. ეს ყველაფერი არის შოურაცყოფელი. ეს გამოიარა საქართველომ, ეს გამოიარა იმ სამყარომ და იმ ადამიანებმა, თქვენ ლანა ყოღობერიძის წერილი ახსენეთ, და მე ვფიქრობ, რომ მის ქართული თეატრისა და კინოს უმნიშვნელოვანეს წარმომადგენლების სიტყვასაც ამ მხრივ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, და ვფიქრობ, ისინიც ერთსულოვნები უნდა იყონ რამდენიმე ადამიანის აზრი მოვისაკლისე სიმართლე რომ გითხრათ, რადგანაც თვალნათელია ის პოზიცია, რაც კინოცენტრის წინააღმდეგ აქვს კულტურის სამინისტროს. ეს არის თავისუფალი აზრის დამორჩილების პოზიცია, და ამ მხრივ ყველა თაობის ადამიანი, ყველა თაობის ხელოვანი უნდა იყოს ერთიანი. მე ყველას მოუწოდებ და ვთხოვ, რომ ერთიანები ვიყოთ, რადგანაც ჩინოვნიკები მიდიან, მინისტრები მიდიან, მათი სამარცხვინო პოლიტიკა ძალიან ძაფრად აისახება პროცესზე, მაგრამ გადაირეცხება აუცილებლად, და ურჩებით ის ხალხი, ვინც გვაქვს, ვისაც გვაქვს განსხვავებული შეხედულებები და მონაწილეობთ აი ამ სახელოვნებო პროცესში. ამიტომაც პირველ ყოვლისა ანგარიში უნდა გაუწიოთ იმას, რომ თავისუფალი ხელოვნება, თავისუფალი ხელოვანის ნება და შესაძლებლობა არ იყოს შეზღუდული არაფრით, და ცენზურის ნატამალიც კი არ შემოუშვათ ამ პროცესში. ცენზურის დაწესებაზე როცა ვსაუბრობ, ზვიად, ბუნებრივია ამას ჩვენ საბჭოთა კავშირის მაგალითებზეც რომ ვისაუბროთ, ყოველთვის ცდილობდნენ ისევ პროფესიონალების ხელით, ხო? ამ შემთხვევაში ერთი სიმპტომი, ასეთი ტენდენცია არის გამოკვეთილი, რომ წულუკიანს მოჰყავს და ნიშნავს კადრებს ამ კულტურის სხვადასხვა სფეროში, მაგალითად სასჯელ აღსრულების დაწესებულებიდან, ხო? შესაძლოა ის თავის საქმეში ძალიან კარგი პროფესიონალია ეს ადამიანი, მაგრამ აი ამ ურთიერთ გამომრიცხავი უწყებების ასეთი კოორდინაცია, არ ვიცი რა უწოდო ამას, რაზე მიგანიშნებთ, რა სიგნალია ეს ზოგადად? ჩანაფიქრი, რა თქმა უნდა, ნათელი და ცხადია არაპროფესიონალებისა და უგემოვნობის აღზევების მცდელობა. იქ სადაც უგემოვნობაა, იქ სადაც განუკითხაობაა, მე მგონი ეს ნიჰილიზმიც არის. ხელოვანები ტოვებენ შემდგომ სფეროს, მიდიან ქვეყნიდან და რჩებათ ისეთ ადამიანებს, ვინც სისტემას ყურმოჭრილი ემორჩილება. წინააღმდეგობას არაფერში არ გაუწევს, და საბოლოო ჩანაფიქრი ესაა. ნაწილობრივ აი ეს ჩანაფიქრი კულტურის მინისტრის აზრით შესრულებულია, მაგრამ ის ამ ყველაფერში, მე ვფიქრობ, ტყუდება, იმიტომ რომ ნიჰილიზმის ჩამოგდების დრო ძალიან შორსაა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ
ჩვენთვის ახლა ერთმანეთისთვის ხარდაჭერის დროა, როდესაც სხვადასხვა სფეროს ადამიანები უნდა დავდგეთ, სახელოვნებო სფეროს ადამიანები დავდგეთ და არა მხოლოდ სახელოვნებო სფეროსი, ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს. Და აინტერესებს რა პოზიცია გვექნება, რამდენად შევეგუებით, მოგვეწონება თუ არ მოგვეწონება, გავიყიდებით თუ არ გავიყიდებით, დავემორჩილებით თუ არ დავემორჩილებით, ხელს ჩავიქნევთ თუ არ ჩავიქნევთ ხელს. მე მგონი სწორედ აი ეს გზა გასაყარია ახლა. და ჩვენ აუცილებლად უნდა წავიდეთ იმ გზით, რაც თავისუფალ სიტყვას და თავისუფალ ხელოვნებას გადააჭირს. და ალბათ მალე თქვენს გეტყვიან თქვენი გამომცემლობა, რაზე უნდა აკეთებდეს აქცენტს, მოგთხოვენ კონკრეტული შინაარსის წიგნების დაბეჭდვას. აქეთკენ მივდივართ, ხომ? იმიტომ რომ ხედავთ, რომ ეს ყველაფერი წარმატებით განხორციელდა რუსეთში და იგივე გეზი აქვს დღეს საქართველოს ხელისუფლებას სამწუხაროდ. გააქვთ ამ მიმართულებით მართლაც მოლოდინი, რომ წნეხი თქვენზე გაძლიერდება, ბოლოს თქვენი სათქმელი და დაგემშვიდობებით. რა თქმა უნდა, წეს არ არის ერთმანეთისგან დაშორებული პროცესი, ეს ყველაფერი ერთიანი პროცესის ნაწილია. იქ სადაც ერთ ინსტიტუციას აუქმებენ, აჩერებენ, აკონტროლებენ, შემდგომ სისტემას მადა ეხსნება და ცდილობს, რომ ყველაფერს მოსდოს თავისი საცეცები. ჩვენ ვიცით, რომ მოსაწვევიც კი ვერ იბეჭდებოდა თავლიტის ცენზურის კომიტეტის გარეშე საბჭოთა პერიოდში. საბოლოო მიზანი არის ეს, რომ არაფერი ხდებოდეს ტოტალური კონტროლის გარეშე საქართველოში აქ მყოფი საქართველოს მოქალაქეებისგან შემდგარი როგორც სახელმწიფო ასევე კერძო ინსტიტუციებისგან. მაშინ როცა გზა ხსნილი აქვს რუსი ტურისტების მიერ შექმნილ აქ შექმნილ უამრავ რაღაც გაუგებარ და გასაგებია რა მიზნისთვის შექმნილ სხვადასხვა დაწესებულებებს, რომელსაც ძალიან თავისუფლად აარსებენ, ეს იქნება სახელოვნებო დაწესებულებები, ეს იქნება რა ვიცი, ნებისმიერი სახის ორგანიზაციები, რომელსაც წვანე შუქია უნდა საქართველოს ხელისუფლებამ, ეს არის სამარცხვინო პროცესი და უნდა ითქვას პირდაპირ, რომ საქართველოს კრემლისთვის ჩაბარების პოლიტიკა მიმდინარეობს ამჟამად და რა თქმა უნდა ამ პროცესში ხელისშემშლელია თავისუფალი სახელოვნებო და ბიზნეს სივრცე და მათ მოსაწმენდად, მათ გასასუფთავებლად და მათ შორის წულუკიანისგანაც ტარდება ახლა სადამსჯელო ღონისძიებები, რასაც ჩვენ უნდა ითქვას პირდაპირ არ უნდა შევეგუოთ და დაუპირისპირდეთ. ძალიან დიდი მადლობა, გამომცემელი ზვიად კვარაცხელია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, მადლობა რომ მოიცალეთ ჩვენთვის.